ჩვენ ახლა გველოდება ნახე ეკრანზე მინდა რომ შეხედო გიორგი გიორგი უშიკიშვილი გენიალური ადამიანი შენ გიორგი მრავალ გიორგობას ძმაო მოგესალმებით გილოცავთ გიორგობას გისურვებთ რა თქმა უნდა ორივე გიორგის გილოცავთ მადლობა მადლობა და თქვენი ესე იგი თქვენი რაღაცა გენიალური ხმით ყოველთვის დაგეთქმოთ ქართველი მსმენელი ჩემო გიორგი ამას გისურვებთ ბანი ჩვენზე იყოს ძმაო რას ნიშნავს ეს დღე შენთვის თუ შეგიძლიათ რომ გვესაუბრო დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე. ჩვენ თითქოს დღეს გავმიჯნეთ პოლიტიკა, ჩემს გადაცემაში ძალიან სამწუხაროდ გაითიშა, მაგრამ დაგვიბრუნდება, დარწმუნებული ვარ. აჰა, დაგვიბრუნდით. ანუ გავმიჯნეთ პოლიტიკა ყველაფერი, თუმცა ეხა ამ წუთებში უნდა აღინიშნოს, რომ ხალხი იკრიბება და 23 ნოემბერს მოპოვებული გამარჯვება 18 წლის წინანდელს ცოცხალი ჯაჭვით უერთდებიან. ეხლა ამ წუთებში არ შეგვიძლია ეს არ აღვნიშნოთ. თქვენ რატო არ ხართ იქ? ეგეც მაინტერესებს და მინდა რომ დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე თქვათ, როგორც ფოლკლორის წარმომადგენელმა გიორგიმ. პირველ რიგში ყველას გილოცავთ გიორგობას. ნამდვილად, ჩემთვის სიმართლე გითხრათ, აი თუ რომელიმე დღე მიყვარს განსაკუთრებით, ეს არის გიორგობა. არც ერთ შემთხვევაში არ მიყვარს ჩემი დაბადების დღე. არ მიყვარს კი არა, უბრალოდ ესე ძირად არ აღნიშნავ ხოლმე დაბადების დღეს, იმიტომ რომ რაღაც ყოველთვის რაღაცნაირად სევდიანი ვარ ხოლმე, რატო არ ვიცი, მაგრამ რაღაც ესე ვარ ხოლმე. ხოდა შეიძლება ბევრი ადამიანი ამბობს ხოლმე, რომ ასე ვარ, რომ ეს დაბადების დღეა, სევდიანად თავს ამით ვიმშვიდებ, რომ მარტო მე არ ვფიქრობ. მეც კი მაგამ ბავშვი. ხო, დიდად არც ახალი წელი არის ჩემთვის რაღაცა ისეთი განსაკუთრებული, უბრალოდ რაღაცა ну символ символоები символоა რაღაცის თორე ну ხედი რაღაცა გასწაული არ არის მაგრამ რაც შეეხება გიორგობა შობას და აღდგომას ну კიდე შეიძლება რამოდენიმე დღესწაული იყოს რა თქმა უნდა ეხა აღარ დავიწყებ ჩამოთვალს რა თქმა უნდა განსაკუთრებული და აი ამ სამში რა თქმა უნდა ჩამოთვალე რადგან ჩემი სახელობის დღესასწაულია და მე გიორგი ვარ უნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია და ერთი არის ძალიან საინტერესო ფაქტი რომ მე კახეთში დავიბადე და გავიზარდე, სადაც ეხლა ვარ. ამიტომ არა ვარ დღეს იმ ჯაჭვში, რომელიც კახეთში ვარ, მაგარია. კახეთში ვარ, სადაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ სიუპრის ვამზადებ, ძალიან ბევრი ადამიანისთვის და პირველები თქვენ იქნებით ერთ-ერთი, ვინც მე სტუმრებით კახეთში, იმიტომ რომ გაგვანძეთ ამ სიურპრიზის რაღაცა წინაპირობა მაინც რა. არ უნდა ვიცოდე. ჩემი საგვარეულოს ადგილას ვაკეთებ ძალიან საინტერესო ადგილის ფოლკლორის ეთნოგრაფიის პატარა სასტუმროც იქნება მარანი ძველი და ასე შემდეგ და ძალიან მინდა რომ ეს იყოს რაღაც ის ადგილი სადაც ჩემთან მოვლენ სტუმრები და გაეცნობიან ქართულ კულტურას, ქართულ ფოლკლორს, ქართულ ეთნოგრაფიას უკეთად მთლიანად და რაღაცა პატარა ქვევრის ღმინოსაც დასინჯავე და ასე შემდეგ. რაღაცა პატარა ადგილს ვაკეთებ. ეხლა ამიტომ ამაში ეს დღეს და გამოდერებით ამაში ვიყავი ჩართული და იცი რა, რატო ავახშენე ეს ყველაფერი, რომ აქ არის ერთი ძალიან კარგი თეთრი გიორგის ეკლესია, ასე თეთრი გიორგი ქვია ამ ეკლესიას, სადაც მონათლული ვარ. და ძალიან მიყვარს ეს ადგილი. და ვფიქრობ, რომ ასეთი დღესასწაულები ჩვენი დიახ, რა კარგ რამეს ყვებით, ვიცი რომ დაბრუნდები. ან ვიღაცა თან ვიღაც ეკავს ხოლმე, თორე ხო ზარები შემოდის ხოლმე, როცა ტელეფონით გვერთვებიან, ეგ არაფერი. დიახ. ხო, ზარები შემოდის ხოლმე. და მოკლედ, აი განსაკუთრებულად ეს არის ის დღესასწაული, როდესაც ვარ ყოველთვის ფანტასტიკურ ხასიათზე და ეს არის დღესასწაული, რომელიც ყოველთვის ძალიან მიხარია და მოლოცვაც ეს რაც მიხარია ყოველთვის არის გიორგობის. შეგიძლია ამიტომ ჩემი აზრით შეგიძლია გითხრა წმინდა გიორგის ხო რა მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის ქვეყნისთვის რომელმაც გამოიარა უამრავი ომი უამრავი ბრძოლა და როგორც ქრისტიანული სიმბოლო წმინდა გიორგი იყო ერთ-ერთი ასე ვთქვათ ყველაზე გამაერთიანებელი და ბრძოლის რაღაცა სულიერების მიმცემი რაღაცა ძალის მიმცემი ა მოდი ხას გავუსვამ იმას რომ მაინც საზოგადოების ასე ვთქვათ ქვეცნობიერში ყოველთვის ილექება წმინდა გიორგი როგორც ძალიან ძლიერი თითქოს მხედარ თავარი. თეთრი გიორგიც ხო ასეთი ტიპის ეს არის რა ქვია. ანუ აქედან გამომდინარე მინდა კითხო დღეს როგორც ოკუპირებულ ქვეყანაში სადაც 20% მაინც ისევ ოკუპირებულია და ჩვენ
მხოლოდ შეშველი ხელებით ვართ ისევ და ისევ. მე მაგალითად ვიყავი ჩასული ენგურზე, სადაც გადავიღეთ, ენგურის ხიდთან გადავიღეთ, პატარა ტიხარი მე და თეას ეჭინავა ჩვენი არხისთვის და აი რომ ჩავედი და იქ ხიდამდე რომ შევედი, ვერასდროს ვერ გადმოვცემ, ვერც ტელეფონი ვერ ავიღერო, ეს ყველაფერ გადამეღო, იცი? იმ ისეთი მღელვარება მქონდა, აქედან დგანან ჩვენი უბრალოდ პოლიცია, იქიდან მხრიდან დგას ჯარი და შენ ღერბზე გაქ წმინდა გიორგი და ამბობ რომ ძალა ერთობაში. აი აი ამ რეალობაში ვცხოვრობთ ჩვენ. რაც არ უნდა მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში, ბევრი რამ კარგიც თუ ცუდიც, მაინც ვერაფერი ვერ გადაწონის იმას, რაც არის სახელმწიფოებრიობა და ქვეყნის დია. მე მაჩნი ასეთი რამ. ჩვენი აი წმინდა გიორგის სიძლიერე არის ჩვენს ერთიანობაში. შენ სწორად აღნიშნე, რომ შიშველი ხელებით ვიბრძოთ, მაგრამ ჩვენი მთავარი იარაღი და ჩვენი მთავარი სიძლიერე, რაც აი წმინდა გიორგის აი ამ დამოდის ხო, მისი სიძლიერე და ნაშენ არის ჩვენს ერთიანობაში, აი ძალაერთობაშია ცახსენე სწორად, ასე შე პაპაფაქტორი პასუხი გაეცი ხო, შენი ვეთქვას, რომ ამ ქვეყნის ერთიანობა არის მთავარი გარანტი იმისა, რომ ქვეყანა იყოს უკეთესი. ეს ოკუპირებული ტერიტორიებიც რომელიც გვაქვს, ეს რომელიც 20% როცა შემოჩენახსენე, ამისი ერის გაერთიანების და ტერიტორიების გაერთიანების ერთადერთი შესაძლებლობა არის ჩვენს ერთიანობაში. იმიტომ რომ აი სწორედაც რომ ჩვენს ისტორიას თუ გადავავლეთ თვალს, ერი ჩვენ ჩაგრავს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ერი არის დანაწევრებული და გაყოფილი, როცა შიგნით გვაქვს ჩვენ ბრძოლები. მე მინდა ერთი რამ ნიშნო, რომ რა თქმა უნდა ჩვენ თვითონ გასაკეთებელი გვაქვს ძალიან ბევრი საქმე. აი თითო ადამიანმა უნდა აიღოს საკუთარ თავზე ის, რომ ამ ქვეყნის საკუთოს ძალიან მნიშვნელოვანი საქმეებიდან თვითგანწირვა, ასე ვთქვათ რა, არის ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ორი ადამიანი ბრძანდებით, თქვენ კარგად იცით, რომ საქართველოში მრავალი ასეთი ადამიანი ყოფილა, ვისაც საკუთარი სიცოცხლე გაუძირავს ამ ქვეყნის ერთიანობისთვის. აი ჩვენ ასეთი თავდადება გვჭირდება სწორედ თითოეულ ჩვენთანაც. აქ საუბარი არა იმაზე, ია ყველა მიარაღი აიღოს ხალხი, მაგრამ ზოგი სიტყვით, ზოგი საქმით, ზოგი თავისი ქცევით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ჩვენ შევძლებთ, რომ ქვეყანა გახდეს ერთიანი და საქართველოს ძალიან კარგი თავგანწირვა. თავგანწირვა არ ნიშნავს მხოლოდ დია ხარ მიდა გაგაწყვეტინოთ, გვიან მოდის ხმა, ვიცი? ხო, ძალიან ბევრი ასეთი ფაქტები გვაქვს ჩვენ, როდესაც აი მაგალითად ფილიმონ ქორიძე ნავახსენო ხარ დღესასწაული, დღეს რადგან ის არის საქმეა სტრიგი რელიგიური დღესასწაული წმინდანი, რომელსაც ჰქონდა ბწყინვალე კარიერა იტალიაში, ლასკალას პირველი, ეს ქართველი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც ლასკალაში მღეროდა, ხო? რომელსაც თავისი შესანიშნავი ევროპული კარიერა მიაღწია. ეს საოცარი ისტორიაა, რომელიც ხათიშორის არაჩვეულებრივად აქვს გაკეთებული. ნანა ჯანელიძეს თუ არ ვწდები, ნანა ჯანელიძის ფილმია. გალობის რაინდები ფია. გალობის რაინდები, რომლის ნახვის შემდეგ მე არაერთხელ მინახავს ეს ფილმი, პირდაპირ გეტყვით, რომ პერიოდი გადის და ვნახულობ ხოლმე. რა ხა მე ტაძარში გალობდი და ასე ვთქვათ, გალობის ისტორია, ვიცი? და აქედან გამომდინარე, იმდენად ემოციაში ვარდები, რომ ყოველი ფილმის ფინალში ვტირი ხოლმე. აღონ დოკუმენტური ფილმია ეს. იცი რა თავგანწირვაზე მაგ საუბარი, გიორგი, იცი ჩვენ ხა ძალიან მაგრები ვართ ზოგიერთ შემთხვევაში, რაღაც Facebook და რაღაც სტატუსების წერით, ერთმანეთის გალანძღვის, ერთმანეთის შეურაცხყოფის მიხედვით, სხვისი აზრის პატივისცემა არ ვიცით. ძალიან სამწუხაროა. მაგრამ სხვისი აზრის პატივისცემა არ ვიცით, ხო? დავკარგეთ უბრალოდ. შეიძლება მე მაგალითად რაღაცა კარგი ვთქვა, მაგრამ უკვე ისინი არიან ესე დაგეშილები, რომ კარგზე შეიძლება რომ რაღაცა გაგლანძღო, ხო? ანუ იცი ისეთი თქმა მინდა, რომ აი ფილმი ქორიძე იყო ადამიანი, რომელიც მიატოვა ეს კარიერა, მე მე ყველა მიწოდეს და ჩამოვიდა საქართველოში. და სანოტო ნოტებზე წერდა ქართულ საგალობლებს. და ფაქტობრივად შეიძლება ვთქვას, რომ უკაჭირვეს მდგომარეობაში სამ მანეთად აწყობდა პიანინოებს, ხო, ფორტეპიანოებს, რომელიც აი ამით ირჩენდა თავს, რომელიც ჩამოვიდა უარით. ასე ჩვენ ასეთი თავგანწირვა გვჭირდება. აი ამაშია ზუსტად წმინდა გიორგის სიძლიერე, იცი? რომ ჩვენ ერთობლივად უნდა შევძლოთ ამ ქვეყნის აშენება და ასევე გიორგის თანამშრომლებს სიტყვი. მე მინდა გამოვეხმაო, რომ დღემანდელ დღეს ეს არის 18 წელი გავიდა, რაც ვარდების რევოლუციას გულისხმობ. ვარდების რევოლუცია, რომელმაც ძალიან ბევრი სიკეთე მოუტანა ამ ქვეყანას. ძალიან ბევრი სიკეთე მოუტანა და მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ სადაც ადამიანები მეტ შრომობენ, სადაც ადამიანები მეტად აზროვნებენ, სადაც არის საშუალება იმისა, რომ რაღაცა აკეთო,
შედეგები იდება. აი ხშირად არის ხომ ეგეთი რაღაცა რომ ქართველები არ ვარ გივარ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია, მაგრამ იცი რა, ჩვენ ვართ ძალიან იჭიერიერი. Უბრალოდ ჩვენ მე ვფიქრობ გვაკლია ცოტა მეტად შრომის მოყარეობა და რაღაცა თუ ასე ისიც ერთმანეთს საქმეებში ნაკლებად უნდა ჩავერიოთ. ერთმანეთი ნაკლებად უნდა ლანძღოს, უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთმანეთი გვიყვარდეს. მე მაგალითად ჩვენ თუ გახსოვს ეს ახლოს გაგიცანი და ძალიან მიყვარხარ და ძალიან დიდი პატვის გცემ რომ არჩეულებრივი ადამიანი ხარ და ესე იგი რა მინდა თქვა იცი რომ მე არც ვიცი რა პოლიტიკური შეხედულება გაქვს შენ სადმე რაღაც პარტიაში ხარ არა ხარ არ მაინტერესებს იცი რა იმიტომ რომ პიროვნულად მე შენს მიმართ მაგ ძალიან კარგი დამოკიდებულება და ნამდვილად არ მაინტერესებს არც ერთ შემთხვევაში რაც არ უნდა დააფიქსდი რომ პოლიტიკურად ჩემს საწინააღმდეგო მაგალითად ხო მე არ ამდგები და შენ არ გაგლანძღო იმიტომ რომ მე ძალიან დიდ პატივს გცემ ამიტომ ნუ ყოველ შემთხვევაში მე არ ვაფიქსირ ვცდილობ არ დავაფიქსირო იმიტომ რომ მე როგორც მსახიობმა ერთია და მე როგორც ტელეწამყვანმა და ჟურნალისტმა არ შემიძლია რომ რაღაცა კონკრეტულ მხარეს ვიყო და აქედა გამომდინარე არა შეიძლება დააფიქსირო კიდევაც ბაჭი ვცდილობ რომ არ დავაფიქსირო იმიტომ რომ სამწუხარო რეალობის ქვეშ ვართ ორპოლუსიანობაში ძალიან რთულია შუაში შეიძლება უფრო მოხვედა უარესი. მე მგონი შუაში უფრო უარესია ხო, რადგანაც ცოტა შეიძლება მოხდეს. ხო, ანუ მე გულისხმობ ჩვენ პროფესიას, ჟურნალისტს უწევს შუაში ყოფნა და ანუ თურმე მაგის უფლებაც აღარ გაქვს და მე ის მიხარია, რომ როდესაცა Georgian Times-ში ვიკრიბებით ხოლმე, მე აბსოლუტურად ის ადამიანები მოდიან ჩემთან სტუმრად, რომლებიც კონკრეტულ ტელევიზიებს მაგალითად არ ვიწვევ. სხვაგან როცა ვარ, არ ვიწვევ, მოკლედ, ვერ ვიწვევ რა, ანუ იმიტომ რომ სხვა შინაგანა წესია ყველგან. ან იქ მე არ მეძახიან სადაც თქვენ ხართ თქვენებს მე არ ვეძახი იქ სადაც მე ვარ და მოკლედ აქ ვიპოვე ძალიან ნეიტრალურ ტერიტორიას ხა უნდა აღინიშნო სადგანაც ახსენეთ ასე ვთქვათ პოლიტიკური ვექტორები. გიორგი, სამწუხარო ის არის შენ ახლა რომ ახსენე ეს მართლა ასია, ჩვენიანები და თქვენიანები ხო მართლა არის რეალობა ხო? რაღაცა რაღაცას გამღერებენ, რაღაცას არ გამღერებენ, რაღაც გათამაშებენ, რაღაც არ გათამაშებენ, იმიტომ რომ იმისიანი ხარ. და საბოლოო ჯამში ჩვენ დავგავიზა რომ ამ ქვეყნის შვილები ვართ და საბოლოო ჯამში ერთნი ვართ უკვეა, იმიტომ რომ ერთი სიცხლი გვაქვს რა. ამ ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი შანსი არის ჩვენი ერთიანობა და სიყვარული. რა სწორ, ეხა მეორე მეუბნება ხოლმე რომ ძალიანაც ნუ ლაპარაკობ ხოლმე რაღაც ის აბსურდულ რაღაცეებზე, მაგრამ ეხა აი სამწუხაროდ არანაირად არ არის აბსურდი. თქვენ ხართ მითუმეტეს ხელოვნებას ემსახურებით გიორგი და ისეთი ტკბილი ხმაა მოგდის შენ როგორ შეიძლება არ საუბრობდე მხოლოდ სიკეთეზე და რაღაცა საუბრობდე რაღაცა იმაზე იმის ენით რა ქვია სიძულვილის. ძალიან მინდა რომ იცი როგორ ქვეყანაში ცხოვრობდე, ეს სიმართლე გი სიმართლეს გეტყვი რა რომ აი ყველა თავი ყველა პატრიოტი ცემდეს ყველა სამხსარებლობას, ყველა პოლიტიკურ შეხედულებას. ძალიან ბევრს შრომობდე, ძალიან მინდა რომ საქართველოში არც ერთი ბავშვი არ იყოს მშიერი. ძალიან მინდა რომ საქართველოში ყველას ჰქონდეს განათლების მიღების საშუალება. ძალიან მინდა რომ გაბწყინებული იყოს ქართული კულტურა, რაც უმნიშვნელოვანესი არის ჩვენი მომავალი თაობებისთვის. ხო, ძალიან მინდა რომ ქვეყანა იყოს ერთიანი, მაგრამ ამ ყველაფერს ჩვენ მივახცეთ ხოლმე შრომით ურთიერთ პატივისცემით და ურთიერთ სიყვარულით. სხვა შემთხვევაში ყოველთვის ჩემო გიორგი სარგებლოს ჩვენი მტერი, იმიტომ რომ ჩვენი გახლეჩილობით ხოლმე სარგებლოს ჩვენი ის ადამიანები, ვისაც არ უყვარვართ ჩვენ ძალიან. ასე რომ აი ამ გიორგობის დღეს მე მინდა რომ პირველ რიგში ყველას უთხრა რომ ყველას ძალიან დიდ პატივისცემ ვინც ამ ქვეყნისთვის შრომობს, ვინც ამ ქვეყნის ერთიანობისთვის შრომობს, ვინც ამ ქვეყნის მომავლისთვის შრომობს, ხო? მე აქვე გიორგობა დღეა და ყველას ბოდიში ვხდი თუ ვიმეს რამე ვაწყენინე და ასე შემდეგ, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო რომ რა ვიცი რა უნდა გვიყვარდეს ერთმანეთს. ეს არის ყველა მე მინდა წარმატებები გისურვოთ გიორგი, მითუმეტეს თქვენ საქმიანობაში როგორც მუსიკოს, როგორც ქართული სიმღერის შემსრულებელს, ლოტ ბარს, არ ვიცი, ყველაფერი ერთად მოკლედ და თქვენ გახართ ნამდვილად. მე და შენ გიორგი, მეორე გიორგის მანდარი ისე აქ არის კი. აქ ვარ გიო. ხო, მეორე გიორგისთან არ მიმღერია ესე, მაგრამ შენთან რომ ამღერი მაქვს და ფანტასტიკური ბანი როგორც ამას შენ რომ მე მეუბნები, ძალიან მწვენია ახლა პირდაპირ ეთერში ხალხის თვალწინ ამას მეუბნები, შენ გენიალური მომღერალი, მაგრამ აი ძალიან დიდი მადლობა შენს ბანაუბეს. ეხა არ ვიცი რამდენად გამოვიდოდა ეს ამბავი აქ პირდაპირ ეთერში, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ისე ალბათ მოგვეცემა შესაძლებლობა რომ ყველა ერთად ვიმღეროთ. ისე რა თუ სტუდია შეიძლება მომიწვიოთ ეს მეჭამულა თბილისში, ეს ორი არაჩეულებრივი გიორგი თუ იქნებით, რომელიც მეორე გიორგიც ამ კარგად მღერის ვიცი და სხვათა შორის მისი ძალიან ახლო მეგობრები, ჩემი მოსწავლეები იყვნენ არაჩეულებრივი
ძმები აბულაძეები და დღეს ველაპარაკებ მათ ჩვენ მირონათესავები. მადლობა, მადლობა გიორგი ძმების ასეთ სიყვარულით მოხსენების. ხო და ერთხელ თუ შევხვდებით და ვიმღერებთ ერთად იქნება კარგი. აი, ბევრი ასეთი შეხვედრა უნდა იყოს რა, ჩემ მეგობრებო, სადაც აზრებს გავცვლით, სადაც ვიმღერებ, სადაც ვილაპარაკებ ჩვენს მომავალს. აი, ეს არის ყველაზე ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ ჩარტვისთვის. გიორგი, ასეთი კარგი საუბრისთვის და ჩარტვისთვის ძალიან დიდი მადლობა.